პანდემიამ ძალიან დიდი ზიანი მიაყენა ჩვენს ქვეყანას, განსაკუთრებით დამძიმდა სხვადასხვა სოციალური ჯგუფის წევრების მდგომარეობა, მათ შორის LGBTQ+ თემის წევრებს მოხვდათ მძიმე პერიოდის გამოვლა, სხვადასხვა ეკონომიკური სოციალური სახის სიძნელეებთან შეჭიდება და ბრძოლა ფიზიკური გადარჩენისთვის. როგორც ამ თემაზე, ასევე კონკრეტულად პრაიდის კვირეულის თემაზე გვესაუბრება ჩვენი შემდეგი სტუმარი, Skype-ით შემოგვიერთდება სამოქალაქო აქტივისტი ბექა გაბადაძე. ბექა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით. ბექა, საღამშვიდობისა, მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენთან სტუმრობისთვის. პირველი კითხვა თქვენთან გვინდა დავიწყოთ თვითონ ამ თარიღების შესახებ, რომელიც ერთგვარი თქვათ ყველაზე მეტად განხილვადი თარიღებია, ხო? 17 მაისი და ახლა უკვე ივლისის საწყისი პერიოდი. პანდემიის გათვალისწინებით ესეთი თარიღები გვაქვს და ერთგვარ საჭიდაოდ იქცა, შეიძლება ითქვას, ეს თარიღები. მართველი პარტია და მისი წარმომადგენლები მსაუბრობენ თვითონ აღნიშნული თქვათ მარშის ჩატარების მიზანშეწონილებაზე და ამის პარალელურად ისინი ამბობენ, რომ შესაძლებელი გახდება ძალადობრივი ჯგუფების მხრიდან გააქტიურება, როდესაც მართველი პარტია მისი წარმომადგენელი ასეთი ვთქვათ კონტექსტით, ასეთი ვთქვათ მესიჯებით საუბრობენ, რა ტიპის სახელმწიფოსთან გვაქვს საუბარი და როგორი არის თუ არა ადეკვატური მსგავსი ტიპის განცხადებები. პრინციპში მართველი პარტიის მხრიდან ვთქვათ ესეთი განცხადებები ბუნებრივია, მიუღებელია, განსაკუთრებით იმ კონტექსში, როდესაც განსაკუთრებით აქტიურობენ ულტრამემარჯვენე სიძულვილის ჯგუფები. მე ვისურვებდი, რომ მათი რიტორიკა იყოს სწორედ იმისკენ მიმართული, რომ თუნდაც ის ჯგუფი, რომელიც დღეს LGBT უფლებების დაცვის სახელით გამოდის და ცდილობს პრაიდის ორგანიზებას, ეს ადამიანები უნდა იყოს დაცული. და ეს განცხადებები ზრდის უსაფრთხოების გამოწვევებს ამ ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ეს არ არის მესიჯი ამ ულტრამემარჯვენე ჯგუფების მიმართ, რომ მათ შეწყვიტონ ეს ძალადობა. და ჩვენ ვიცით, რომ ეს ულტრამემარჯვენე ჯგუფები ბოლო პერიოდში, ბოლო 5 წელში განსაკუთრებით ძლიერები არიან, გააქტიურდნენ და ბუნებრივია ეს განცხადებები ხელს უწყობს მათ აქტიურობასაც. განსხვავებით ამ განცხადებებისგან ჩვენ მოვისმინეთ დღეს ძალიან კარგი განცხადება საქართველოს პრეზიდენტისა, რომელმაც პრინციპში, როგორც თვითონ განაცხადა, გარანტმა საქართველოს კონსტიტუციისა თქვა, რომ ყველა ადამიანს აქვს გამოხატვის შეკრების თავისუფლება და ბუნებრივია ის მხარს დაუჭერ სწორედ აი ამ შეკრების თავისუფლების განხორციელებას, ხო? ბექა, ერთის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური ნების არსებობა და ასევე უსაფრთხოების უზრუნველყოფის პასუხისმგებლობის გააზრება და სისრულეში მოყვანა. მეორე მხრივ, ასევე ძალიან ბევრია სტიგმა, სტერეოტიპი და გარკვეულად დამახინჯებული ინფორმაცია თუ რას ემსახურება, ასე ვთქვათ, როგორც პრაიდის კვირეული, ასევე ღირსების მარში. აი თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ რომ გაგვიზიაროთ ამ კვირეულის მნიშვნელობა და ზოგადად ღირსების მარში რას ისახავს ხავს მიზნად და რა არის ასე ვთქვათ მთავარი რომ გადაწყდა ჩატარებულიყო. პრინციპში პრაიდი და ღირსების მარში ზოგადად ამ მიმართებით LGBT უფლებებისთვის ბრძოლის ერთ-ერთი ინსტრუმენტია. ეს არ არის ერთადერთი ინსტრუმენტი, თუმცა როგორც ჩანს ჩვენ საზოგადოებაში იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი საზოგადოება კარნავალურ საჯარო გამოსვლებს ნაკლებად იცნობს, ჩვენ ძირითადად რელიგიური დღესასწაულები გვაქვს ქვეყანაში, ბუნებრივია ეს ეკლექტიკური დამოკიდებულება არსებობს ამ პრაიდის კვირეულებთან დაკავშირებით. თუმცა ეს არის ინსტრუმენტი, რომ სხვადასხვა საკითხი, რომელიც LGBT ადამიანებს აწუხებს, შემოიტანო დღის წესრიგში. ბუნებრივია, არსებობს სხვა ინსტრუმენტებიც, ვთქვათ, ხილვადობის თუ კონკრეტული საქმიანობის სხვა ინსტრუმენტები, რომლითაც ხდება თანასწორობის მიღწევა, მაგრამ კონკრეტულად თბილისი პრაიდის შემთხვევაში, რომლებიც ამ წუთებში სწორედ
მართავენ ღონისძიებას, რომლის წინა შეკრებილები არიან ультраამემარჯვენე ჯგუფები, ეს ჯგუფი მიიჩნევს, რომ სწორედ ეს გზა არის ის, რაც საზოგადოებაში დაძლევს ჰომოფობიას. და პრინციპში პრაიდის ისტორიაც თავისი არსიც იმ ქვეყნებში, სადაც ეს ავთენტური მოვლენაა, სწორედ მომდინარეობს სწორედ აი ამ ბრძოლის გამოცდილებიდან, იმიტომ რომ დიდი ხნის განმავლობაში ადამიანებს უარს ეუბნებოდნენ, რიყავდნენ, ძალადობდნენ და ბუნებრივია მათ მოახერხეს გაერთიანება და ამ ფორმით დაიწყეს ბრძოლა საკუთარი უფლებებისთვის. უნდა ვთქვათ, რომ რახან ეს ავთენტური მოვლენა ქართული სინამდვილისთვის არ არის, ბუნებრივია იწვევს გარკვეულ გაღიზიანებას, მაგრამ არა იმ ტიპის გაღიზიანებას ჩემი ღმერთმენით, რომელიც არის სწორედ ამ ультраამემარჯვენე ჯგუფებში, რომლებიც განსაკუთრებული სიძულვით იქცევიან და პრინციპში ასე ქართული საზოგადოება ჩემი ღმერთმენით არ ფიქრობს. ესენი არიან უბრალოდ გარკვეულ კონექტურას და გარკვეულ პოლიტიკურ ძალებს დაქვემდებარებული ჯგუფები, რომლებიც საშიში არიან საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ისინი ძალიან ხშირად გამოყენებული არიან სხვადასხვა პროტესტების წინააღმდეგ და პრინციპში სახელმწიფოს მოვალეობა ამ შემთხვევაში არის, რომ აღკვეთოს მათ მხრიდან წარმოსული ყოველგვარი ძალადობა, ის ძალადობა მათ შორის, რომელიც ამ წუთებში არის სწორედ ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ეს ღონისძიება იმართება. დიახ, ბექა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ასევე ისიც, რომ მსგავსი ტიპის საჯარო სივრცეს გულისხმობ მე, საჯარო სივრცეში საკუთარი თავის პიროვნულობის ხო გამოხატულება მნიშვნელოვანი ერთ-ერთი მთავარი ღირებულებაა და უფლებაა, თუმცა შეიძლება თუ არა უფრო მძიმე პრობლემებზე და უფრო ვთქვათ რთულ პრობლემებზე საუბარი, რომლის წინაშეც თემის წევრებით განა დღეს ჩვენ სახელმწიფოში. კი, სწორედ ამას ვამბობდი, როდესაც გულისხმობდი იმას, რომ თქვათ პრაიდი როგორც ინსტრუმენტი არის ერთ-ერთი და როდესაც ჩვენ საუბრობთ იმ ქვეყანაში, პრინციპში ყველა ჯგუფს ეხება ეს ეკონომიკური პრობლემები, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები თუ სხვა პრობლემები, იგი უსახკარობა, მაგრამ ამ ჯგუფს აქვს გარკვეული სპეციფიკა, იქიდან გამომდინარე, რომ ძალადობის გამოცდილება, რომელიც შეიძლება ლესბოსელ გეი ბისექსუალ ადამიანებს კონტექსტს უბიძგებს ამ ადამიანებს იმისკენ, რომ შეექმნათ მეტი პრობლემა, უსახკარობასთან დაკავშირებული პრობლემები, მაშინ განსაკუთრებით როდესაც თქვათ ჰომოფობიას გარიდებულნი თქვათ რეგიონებიდან ისინი ჩადიან დიდ ქალაქებში, აქ ხშირად სწორედ ხდებიან ძიმე სამუშაო პირობების და უსახკარობის წინაშე აღმოჩნდებიან, ხო? განსაკუთრებით პანდემიის დროს, როდესაც ეგრეთ წოდებული ეს სერვისის სფეროში არსებული ადგილები გაქრა, პრაქტიკულად ლგბტ ორგანიზაციები და სათემო ორგანიზაციები გადავედით სწორედ ამ ჰუმანიტარული დახმარების საქმიანობებზე, იმიტომ რომ იმდენად მძიმე იყო ის ყოფა, რომელშიდაც ამ პერიოდში სწორედ ლგბტ ადამიანები, განსაკუთრებით ტრანსგენდერი ქალები აღმოჩნდნენ, პრაქტიკულად სახელმწიფოსთან მიმართებით არ იყო რაიმე ვთქვათ პოზიტიური ვალდებულებები შესრულებული, შესაბამისად ჩვენ მოგვიწია სწორედ რეაგირება ამ ყველაფერზე. მე ვიტყოდი, რომ სწორედ როცა საუბრობთ ლგბტ პრობლემებზე, პირველ რიგში ალბათ უსახკარობის თემატიკა, ღირსეული სამუშაო ადგილების პოლიტიკა და ამ სამუშაო ადგილებზე ვთქვათ დისკრიმინაციის დაუშვებლობა, ასევე იგივე ძალადობის შეკავება არის ის ძირითადი საკითხები, რომლის წინაშეც დღეს ლგბტ ადამიანები არიან. დიახ, ბექა, თუმცა ხშირად ეს პრობლემები არ არის ისეთი ნათელი და ხილვადი, როგორიც საჭიროა და არ არის შესაბამისად ყურადღების ცენტრში. სამწუხაროდ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ერთგვარი დანაწევრების პოლიტიკა სხვადასხვა სოციალური ჯგუფების მიმართ, რომელსაც შეიძლება ითქვას, რომ ხელისუფლების მოქმედებებშიც გამოისახება ყოველივე. თქვენი აზრით, ვის აძლევს ხელს მსგავსი ვითარება, როდესაც ასე ვთქვათ, ერთიანი პრობლემები აღარ არის ხილვადი და ძირითადად მუშაობა მიმდინარეობს იმაზე, რომ სოციალური დანაწევრება მოხდეს სხვადასხვა ჯგუფის პრობლემების მიხედვით.
ხო, საინტერესო შეკითხვა. ჩემი აზრით, სწორედ ინტერსექციურობის გარეშე, თქვა ლგბტ ადამიანების პრობლემებზე საუბარი ცოტა ჩემთვის მიუღებელიც არის პრინციპში. სწორედ ლგბტ ადამიანები არიან სხვადასხვა სოციალური კლასის, სხვადასხვა რეგიონში მცხოვრებ ლგბტ ადამიანებს ან ცენტრში მცხოვრებ ლგბტ ადამიანებს სხვადასხვა პრობლემები აქვთ. დანაწევრება, როგორც თქვენ ახსენეთ, რამდენად ხვდები ეს მიემართება რაღაცა იმ კონტექსტებს, როდესაც თქვათ ხელისუფლება ცდილობს გარკვეულწილად თქვათ ეს გაშალოს, ხო, რაღაცა დაშალოს ეს პროტესტები. მე ვფიქრობ, რომ რეალურად საბოლოო ჯამში შეუძლებელია, როდესაც ჩვენ საუბრობთ, არ ვიცი, ხა მაგალითად უსახკარობაზე, როდესაც საუბრობთ, აქ არიან ადამიანები, რომლებმაც ძალიან ძიმედ, თქვათ, ვალებით თუ საბანკო პრობლემების გამო გაყიდეს, ან იძულებულნი გახდნენ დაეტოვებინა საკუთარი საცხოვრებლები, ხო? ერთის მხრივ ეს ადამიანები შეიძლება იყვნენ ჰეტერო ადამიანები, მაგრამ მეორე მხრივ არიან ადამიანები, რომლებიც სახლში ვერ ბრუნდებიან იმის გამო, რომ იქ მათზე ძალადობა არის და შეუძლებელია კიდე თქვათ ასევე მათთვის სახლის შეძენა, ხო, პირობითად. ანუ ძალიან ბევრი საერთო აქვს რეალობაში ამ ჯგუფებს. სოციალური პრობლემები ყველას აწუხებს, მაგრამ განსაკუთრებული მოწყობა აქვს გარკვეულ ჯგუფებს და ამ ერთიანი გამერთიანებელი პოლიტიკის და ამ გადაკვეთის ხაზების ძიების გარეშე ძალიან რთული იქნება. ეხლა მარტო ლგბტ თემა ან მარტო თქვათ საბანკო ბანკის მიერ დაზარებულ ადამიანებმა რაიმეს მიაღწიონ. ჩვენ დავიყოთ სოლიდარულები და მე მგონია, რომ ან ერთ-ერთი რაც მომწონს, მე ვაკრიტიკებდი მათ შორის მარშს და პრაიდის კვირაულს, მაგრამ ერთ-ერთი რაც ძალიან მომწონს ამ კვირაულის კონტექსტში არის სწორედ ეს სოლიდარობის თემა, რომ აქ არის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც სხვადასხვა სოციალურ ჯგუფს აწუხებს და ეს საკითხები ანუ საჭიროებს მართლა სოლიდარობას, იმიტომ რომ ამის გარეშე შეუძლებელია მოგვარდეს ის პრობლემები, რომლებიც ჩვენ გვაქვს, ხო? დიახ, დიახ, ბეკა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის, რომ ზოგადად სექსუალური მცირესობის შესახებ საკითხი, რატომ ღას ბოლო პერიოდში თქვათ განიხილება და არა მხოლოდ ბოლო პერიოდში განიხილება, როგორც ეროვნული იდენტობის და ღირებულებების მიმართულებით თქვათ წინააღმდეგ მიმართული საკითხი. რატომ კონსტრუირდა ეს ყველაფერი ამგვარად, რა მოიტანა და რა უწყობს ხელს, რომ მსგავსი ტიპის წარმოდგენები დამკვიდრდეს საზოგადოების თითოეულ წევრში? ხო, ანუ პირველ რიგში ალბათ რამაც ეს მოიტანა, ეს არის, რომ ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს სექსუალობაზე ყოვლისმომცველი განათლება და განათლების ნაკლებობა ბუნებრივია იწვევს ამ გაუგებრობებს, მითებს და ასე შემდეგ. მეორე მხრივ ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ არსებული სისტემები, რომლებიც გვაქვს, ხო, მიუხედავად იმისა, რომ თქვა საუბრობ ძალიან დიდი ხანია თანასწორობის შესახებ, დისკრიმინაციის დაუშვებლობის შესახებ, მოკლედ ეს ჩაგვრები ბუნებრივად არსებობს, საუკუნეების განმავლობაში არსებობდა და თქვა სხვადასხვა აქტივიზმი, ფემინისტური აქტივობები თუ სხვა აქტივობები ცდილობდა, რომ რაღაცნაირად შეერბილებინა ან შეეცვალა ეს ჩაგვრის სისტემები, მაგრამ ჩვენი ტიპის ქვეყნებში ეს სისტემები ისევ საკმაოდ ძლიერია და პრინციპში ვერც დავასახელებ ჩვენ ალბათ ისეთ ქვეყანას მსოფლიოში, სადაც ჰომოფობიური ჩაგვრას შეიძლება აცდეს ადამიანი, მაგრამ აქ არის ბუნებრივია ხარისხზე, ხო, საუბარი. იქ ქვეყნებში თქვა ეს საკითხები გადააზრებულია და თქვა სექსუალობაზე განათლება ადამიანებს გააჩნიათ, მაგრამ საქართველოში ამას ხელი არ მიუწვდებათ და შესაბამისად ეს იწვევს ძალიან ბევრ საკითხს. ეხლა ультрамემარჯვენე ჯგუფებს, რომ მუდმივად ამ იდენტობის თემები შემოაქვთ დღის წესრიგში, ეს დამოკიდებულია იმაზე, რომ მათ ასეთი დღის წესრიგი აქვთ საერთოდ. ისინი თუ სხვა ქვეყნებში საუბრობენ მიგრანტების შესახებ, საუბრობენ თქვათ ზოგიერთ ქვეყანაში რელიგიური უმცირესობების შესახებ, საქართველოში ლგბტ ადამიანები არის
არიან სწორედ მათი ესე ვთქვათ საკითხი და განტევების ვაცად აქცევენ ლგბტ ადამიანებს. ხო, აი როგორც გაფუჭებული საათი დღეში ორჯერ სწორ დროს აჩვენებს, ასე აკეთებენ ისინიც, ხო? ვინ არიან ამ ჯგუფის წევრები? ხშირად მე არ საუბრობ რაღაცა იმ ლიდერ ადამიანებზე, რომლებიც გარკვეული ანაზღაურებას იღებენ და გარკვეული პოლიტიკური ძალების დაქვემდებარებაში არიან, მაგრამ ჩვეულებრივი ახალგაზრდები ამ ჯგუფებს იმიტომ უერთდებიან, რომ რეალობაში ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი სოციალური პრობლემა რეგიონებშიდაც და ცენტრშიდაც, ჩვენ გვაქვს საოცარი უთანასწორობა ამავდროულად, როდესაც არ არის თქვათ გართობის, განათლების, ადეკვატური შესაძლებლობები და ვიღაცა გეუბნება, რომ აი შენი პრობლემა დღეს არის, რომ ადამიანები არსებობენ, ბუნებრივია შენი პრობლემების ესე რომ ვთქვათ გადაწყვეტას ხედავ იმაში, რომ ვიღაცას ცემო და ვთქვათ იძალადო და სიძულის ენა გამოიყენო და ასე შემდეგ. ამდენად მე ვფიქრობ, რომ აი ეს ერთიანობაში დაკავშირებულია სწორედ აი ამ განათლებასთან პირველ რიგში, იმიტომ რომ თუ სკოლაში სექსუალობაზე განათლება იქნება, ეს ძალიან ბევრი პრობლემა მოგვარდება ჩვენ საზოგადოებაში და ეს ჩატეხილი ხიდები, რომლებსაც სპეციალურად ვიღაცები უფრო და უფრო ტეხავენ, აღდგება და ჩვენი საზოგადოება იქნება მშვიდობიანი საზოგადოება. დიახ, ბექა, დიდი მადლობა. ერთიანი და მშვიდობიანი საზოგადოება, სწორედ ეს არის გადამწყვეტი და ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლა წარმეული უფლებების მოპოვებისთვის. ვესაუბრებოდით თემაზე სამოქალაქო აქტივისტ ბექა გაბადაძეს უკეთ რა. ბექას ვემშვიდობობ.